그렇지. როგორ ახეთ ბავშვები განწყობა? ხოლო შეგროდით, არა, ახლა მეტი და ძალი დიცი, პოლიტიკი თქვა დასგაიე, მაგრამ აბა მინიცინი ძალი გოგოებო, ხელია. Ანგრევაში ალექე სწორედ ჩემი ვაშლები და გოგო გამოდის გიგა აბა შენგენას ო ოდგლავი გენას ვარ აი გენაც ვარ ოდი გოგო სადარი ისო ისო დამი ეს დამი თორე ჩიქმოკეთ ჩვენ ვემზადე